Wobbeljandit, Wobbeljandit. Wobbeljandit. Yavaş yavaş. ვიწყებთ ამ ვენახის მოხნით, დამუშავებით, იმ სარი ამოსაყენებლის გაკეთებით და ყველაფრით, ხო, ეს ყველაფერი ფასთან არის დამოკიდებული და აი ეს რაც დანადაუშვათ 2000 დაგვჭა თუ 1000 დაგვჭა, ეხლა რო ყურძენი ჩავაბარეთ, ხო, ვდებთ ისევ იქ. ფაქტიურად ჩვენ ვრჩებით უშემოსავლოდ და აი ოჯახში რომ ვიღაცა რაღაცა კი, აი აქ ხედავთ რომ ქარხანაც გვაქვს. აი ეს არაღიც. Ამ კი მუშაობთ ამითაც. მწვანე ოპერაცია უნდა ვენახს, ის უნდა თუ ეს ვცდილობთ რომ ამით გავაკეთოთ. ამაშიც ფას არიხდიან. მოდის გადამყიდველის გადამყიდველი და ის ყიდულობს ნახევარ ფასში, რაც რეალურად ღირს. ის ჩემი შრომით უფრო მეტში რო შოულობს, ხო ღირს 6 ლარი ქალაქში ღვინო არაყი. აქ მოდიან ორ ნახევარს მოგცემდო, სამიც არ უნდათ რომ გადაიხადონ. ცდილობ არ გავყიდო და აი ასე ვაგროვებ, რაგროვებ და ისევ გაზაფხულზე გავყიდო და ოჯახიდან სამნი ვართ მუშა ხელი. აი შეგვიძლია რომ სამსახურში ნებისმიერი ვიმუშაოთ. არავინ არ ითხოვს აქ დიდ ხელფასებს, ხო? მინიმალური სოფელში რომ ჩვენც ვიცხოვროთ 500 ლარი შემოსავალი ერთმა ადამიანმა რომ შემოიტანოთ სახლში, ხო? ჩვენ შვენი ვრათ ვიცხოვრებით, იმიტომ რომ ყოველთვიურად კომუნალური გადასახადიც გვაქვს. შეშა არ შეიძლება რომ მოიჭრას ქალბატონო, უნდა გაზი გადავიხადოთ. გაზზე მარტო ვიხდით 100 ლარს თვიურად, როცა გათბობა გვაქვს და როცა რაღაცას ვაკეთებთ. დადის ზაოდს ამუშავებს, ამ ქარხანას რო ამუშავებს, ამის ამ ნაყარ-ნუყარ შეშაზე, აი რო მართლა კუნძია და რაღაცა ჯარიმა არის, თუ არა გაქვს გამოწერილი და რაღაცა არ გატანენ. თუ არა და კუბომეტრი რამდენიც გეკუთნის, მეტი არ შეიძლება. არაფრით არ შეიძლება იმაზე მეტი. მე კანონში რაც მიწერია, იმას გატანო და ჩვენ რო ამით ვარსებობთ, ხო გვინდა? ჩვენ ძალიან დიდი ადგილები გვაქვს აი აქ. ლეღვი გვაქვს, ხილი გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. არ იყიდება ფაქტიურად. რაღაც ქარხანა რო იყოს, ხო? დავკრებდი მე იმ ჩემ ლეღვი იქნება თუ ის იქნება თუ ეს იქნება, ხო? რაღაცას ის ხილიც მაქვს. არც შარშან ჩურჩხელასაც არ ქონდა ფასი, ეს ვაჭრები ხო არ გიხდიან? კაკალი ძვირი, ის ძვირი, ეს ძვირი. არც ისხავს იმდენს თორე. მიდგა 15 ძილი. ცოტა კი არ მიდგა, მაგრამ არ ისხავს. აი სამ ძილში რო ერთ ведრას მოკრებ ძალიან. არა. ხო, დასო ცხოვრობ ჩვენ. არ შემეწავდი რა, ის არის რა, ჩემი. არ ამიტომ. მაეს რა არის? ჩემი არ ხოთნა, შენ ხეც არ. არა. მოგცანდი თურჩ